Cel Santoși, 28 septembrie, orița e oligava, im șemzarau tragedii, dar ați mohta orieta stormețlis. 28 septembrie, Kurjani Straioni, Sopel Kolakshi. Am pactis spiruelui veți utepși, iserom Gerki de Ugaur Koveliho, Barbali Rapaliensis, Tkomareoba, Misi Mokla, Pirdabir, Medama Brala, Kartuli Osnevis, Kurjani Straioni, majoritari deputatobis, candidat Mamana Naberika Shilma, Da scuatașoris, mis acțiels, umraulesobis, comitetis tavșdomaris muadgilem, gedi popxazem, amazrzeni uzoda, tumsa arauis arzara, ostrot gresadamiani, bodișitski armu uhtie, gresaris ministris muadgile. Pirueli veți utepși, Gurjanshi, saeciot gamoçda, kartuli ocnebis, sugdidis raionis, majoritari deputatobis candidat, Irakli Alasania, Robel Matsaseve, naționaliuri mozraobisken, miutitam, შემთხვევაზე ძალიან საეჭო, ძალიან მალე ქართული ოცნების მხარდამჭერი ტელევიზიები იყვნენ პირველ ვიცხუთში იქ ძალიან საეჭოდ. შემდგომში გარკვეული ანალიზის შემდეგ 9-ზე 9 გახდა და ეს ფაქტია, რომ ქართულმა ოცნებამ და მისმა პოლიტიკურმა ხელმძღვანელობამ ამაზრზენად, მაგრამ თუმცა წარმატებულად ეს ფაქტი გამოიყენა თავისი პოლიტიკური მიზნებისათვის. Diac, ჩვენი am omcheveli sa arceunul cutebtan miigwana zustat im ganzhobit rom naționalebi chamdnen bavshebs. Shemdgomshi ukve khelisuflebashi mosuli kartuli otsnebis shinagan sakmeta ministri, dghevandeli premier ministri Irakli Gharibashvili, sazogadoebastan debs pirobas rom ori kviris vadashi am sakmes gamoizieebda, magram chven rogorc vkhedavt ori tslis tavze es sakme gamouzieebelia. Kushin teleekranebze gamochnda Kalbatoni, რომელმაც პირდაპირ მიუთითა ქართულ ოცნებაზე, რომ ბარბალე რაფალიანის მკვლელობაში მონაწილეობა აქვს მიღებული ამ ორგანიზაციას. Მინდა შეგახსენოთ, რომ ეს ადამიანი იყო ქართული ოცნების ადვოკატი, ქართული ოცნების ადამიანის უფლებების დაცვის კომიტეტის წევრი, ბარბალე რაფალიანის ოჯახს ადვოკატები არ უქირავებია. Ეს ადამიანი მივლინებული იყო ქართული ოცნების მიერ ბარბალე რაფალიანის ოჯახში და როგორც ის განმარტავს, ვარლამ ხათრიძესთან ერთად, რომელიც დღეს გენერალურ ინსპექციაში მაღალ თანამდებობას იკავებს, ჯანყარაშვილთან ერთად, რომელიც არის პრემიერ-მინისტრის ნათესავი და ის იყო გენერალური ინსპექციის უფროსი, დავალებული ჰქონდათ მას, რომ ეს საქმე არ გახსნილიყო. ბუნებრივია, ამის შემდეგ ეჭვი უფრო იზრდება და მყარდება, რომ ამ ყველაფერთან დაკავშირებულია ქართული ოცნება. Მე მინდა გითხრათ, რომ მე არავის არ ვადებ ხელს. Მე მინდა მოგიწოდოთ და დღიდან ამ ფაქტისა მე მოვითხოვ ამ საქმის გამოძიებას და ბატონო უმრავლესობავ. Შარშანდელი თოვლივით გამქრალი წინარ საარჩევნო თქვენ დაპირებებთან ერთად თქვენ ხელისუფლებაში მობძანდით მათ შორის ამ საქმით. Და სხვათა შორის ეს არის რუსი ოლიგარქების სტილი, ჩვეული სტილი და პუტინიც ესე მოვიდა ხელისუფლებაში. Და რა სიმართლითაც მოხდეთ, თქვენი მომავალი გამარჯვებები ზუსტად იქნება იმ სიმართლით. Და თუ თქვენ და თუ ეს ესე არ არის, მაშინ გამოვიძიოთ ეს საქმე. ჩავრთოთ არასამთავრობო ორგანიზაციები, ჩავრთოთ საზოგადოება, შევქმნათ საპარლამენტო კომისია. Მე დარწმუნებული ვარ, რომ შეიძლება ამაზე უარის თქვა თქვენ, იმიტომ რომ მე არ მწამს დღევანდელი საგამოძიებო ორგანოების, მე არ მწამს დღევანდელი ხელისუფლების, რომ ეს საქმე გაიხსნება, ამიტომ პარლამენტში ამ კომისიით იქნებ ჩვენ მივაღწიოთ რაიმე სიმართლის მარცვალს. წინააღმდეგ შემთხვევაში, აბსოლუტურად ლეგიტიმურად, თქვენს კისერზე იქნება ამ საქმის მთელი ტვირთი და მთელი პასუხისგებლობა. Დიდი მადლობა.